Oh!
spus, curat de vis. Andrei, Andrei, Oh!
Ah!
Go, go, go.
Георги, ти страпеш, а ти? А? Ти сми, дете, само ти, да. Ама, ма.
Und die Schäker ist nur noch weg. Ibu masih ibu. Cetuito, sama di Holland. Vidi, vidi, Dani, Daud. Andrea, Andrea, drogu da ti čas vi, Dani, da. Ma rogo c'è il
Thank you.
ჩო სანამ ბურთი არ წამოვა თავისკენ არ იმზებოდა რომ აგია მე რა თქმა უნდა ასეც საწაული რეაქცია საერთოდ ეს ნუ რომელი მოშლებო როგორ დოტი ჩემო აი აი არ დამინა დაწეული აი საჯის გვერდზე რო არ ელაბარაკიო მე ისი რა ასწავლე ეს რა ვასწავლო ვერაფერს ვერ ვაკეთებო. შეუდე ბიჭო უკვე. არი და რა ბიჭო რა შეტენე იკამიე ამას. აა ბარეთ სამეცნიერო აი აიე ასი ბარეთ ბაი ბუხო აპა გორგი ტვინის ქალაბნები აცი ვერც ვერც ბატონო არე აა ოხ ნიკა ნიკა ბოვის ბურწუკუ ეს რა ის გაიგე და დაცხასო აა არ გადაგივიდო არ მივარ მოვიდა აი დაუტავე და გადი მოყევი ბიჭო ბოლომდე გამოჩი აბა უშიო რა გიდო ახლა მელამირი მელამირი ბიჭო ბასი დროზე მოკემი ბიჭო მესამე ნობი შემოკდა აა რაცა ძაან კიდია ფეხი რა მოკემი
ბიჭო, პასი, ე! საკო არ ვაშორდე მაგას. საწავიდა რა. პარები, პარები, ბიჭო. მაგავიდა. აი, წავ. საღო, საღო, ტიბო, კარგი იყო. ბიჭო, პასი მიე, პასი. ოიმე ჩემი, ესე იგი არ. ზევი ზევი თამო შენი ამოდი ზევი ნახე როგორ მოდი რა მოკუდა არა დაიწიკონო მეორე ბიჭო რომ იცა არა იმა რა ჩერდები რატო ჩერდები თო ამოდი ბარე ანდრია ერთი მაინც დაარტყი.
წავედი, წავედი, შე თვითონ, შე თვითონ, შენი მამას მოკვდა რა, მოკვდა. მოგიცხარი, სამი გოლი რა იყოს მე. და დიშეს. გამოიქეცი წინ ბიჭო. მერე მერე ვატებზე დაფი. შენია. არ მოატრიალო. აი იმას ამას კი არ მიცა პასი ეგრე. ატო დავი და კენდე. არა ე. ურადღებით. ყველაზე ყველას გადა. გადაუტანო. ეს 5. დაუბადა